გამარჯობა, თქვენ უყურებთ აჭარა ტაიმსის პირდაპირ ეთერს. გიერთდებით გოგოლის ქუჩიდან, ბათუმიდან პირდაპირ ეთერით, როგორც კადრში ხედავთ, უსახლკარო ადამიანების საპროტესტო აქცია განახლდა და ისინი იკრიბებიან იმ ტერიტორიაზე, სადაც გუშინ გვიან ღამემდე იმყოფებოდნენ. საუბარი არის ბიზნესმენ გალი ფოსტურქის მშენებლობაზე, კორპუსებზე, რომლებიც სახელმწიფომ უკვე ჩამოართვა და არის ქონების ეროვნული სააგენტოს ბალანსზე. აქ შეკრებილი ადამიანები აცხადებენ იმას, რომ არიან უსახლკაროდ, წლების განმავლობაში ქირით ცხოვრობენ, ნათესავებთან მათ შორის და ახლა აქვთ შანსი იმისა, რომ ამ უფუნქციო შენობაში მოახერხონ შესვლა და ფართობების დასაკუთრება. როგორც ჩვენ კადრში ვხედავთ, ცოტა ხანში აქ განცხადებები უნდა გაკეთდეს, აქ იმყოფება თამაზ ბაკურძე, უფლებადამცველი, ასევე ქალბატონი ნაილე ფერაძე, რომელიც ასევე იცავს უსახლკაროთა პრობლემებს და მათ საჭიროებებს ახმოვანებს წლების განმავლობაში. ჩვენ ვიცით, რომ გუშინ გვიან ღამით დაახლოებით 3 საათზე შეხვედრა მას შემდეგ დასრულდა, რაც აქ შეკრებილ ადამიანებს პირობა მიცეს იმისა, რომ დღეს აუცილებლად მოვიდოდა ქართული ოცნების მთავრობიდან ვინმე, ვინც ამ ადამიანებს გასცემდა კონკრეტულ პასუხს კითხვებზე. ჩვენ შეგვიძლია უკვე თამაზ ბაკურძე იწყებს მიმართვა, რომელსაც მოვისმენთ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით მეგობრებო. ხო ხართ კარგად? გამაგონეთ ხმა? ძალიან კარგი. ეხლა რო გითხრათ, რომ პირველ რიგში ქალბატონ ნაილესაც მივესალმები, დიდი ხანი არ მინახია, თქვენ ყველას მოგესალმებით, მოგილოცავთ ყველა დღესასწაულს. მე არ ვიცი თქვენ ნახეთ თუ არა, მე დღეს ჩემ გვერდზე განვათავსე ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ რა ხდება შიგნით, როგორ გამოიყურება ოთახები, ძალიან ბევრმა დამირეკა და მკითხა, თუ იცხოვრება შიგნითო და 1-6 წლის წინ მე ვიყავი აქ. მაშინ ჩვენ ვაწარმოებდით მოლაპარაკებას გალი ფოსტურქთან, სანამ დაიჭერდნენ და თითქმის მიღწეული ჰქონდა შეთანხმება, მან მითხრა, რომ მე მთლიანად ვერ ვაჩუქებო, პირდაპირ ვერ ავიღებო, მაგრამ სახელმწიფო მაიღოს თავის თავზე და იაფის სახლის პროგრამაში ჩართონ და ცოტა რაღაცა მომიწიოსო. მე აღმოჩნდა, რომ ცოტა ხანში ეს გაიწელა, მთავრობა წინააღმდეგი წავიდა, რაღაცა იქ დაიჭირეს. რომ დაიჭირეს, კი გაჭერდა ეგ ყველაფერი. მაშინ რა მდგომარეობა იყო შიგნით, კიდევს ჩემს გვერდზე და შეგიძლიათ ნახოთ. თუმცა ჩემი პოზიცია არის ჩემს დღემდე უცვლელი. მე თავიდანვე ვიყავი წინააღმდეგი ამ კორპუსების დანგრევის. იმიტომ რომ ეხლა ქალაქში ყავდეს ამდენი ეკომიგრანტი, ამდენი უსახლკარო და შენ მოხვიდე და დღისით მზისით დაანგრიო, არ არის მართალი. და ჩვენი პოზიცია იყო, რომ აუცილებლად ეხლა შენ მოხვიდე და ინვესტორს ჩამოართვა, ესეც უკანონობაა. კი, უკანონოდ ქონდა აშენებული, დაემართა ისე ქარის მოტანის ქარი წაიღებსო, კი დაემართა მას, მაგრამ მას კანონიერად ქონდა ნაყიდი. თუმცა ჩალისფასად, ლევან მარშალოვიძემ თავის დროზე ჩალისფასად გადაცა ეს ტერიტორია. მაგრამ ჩვენ ეხლა ამ საკითხებს არ უბრუნდებით და ჩვენი პოზიცია იყო ასეთი, რომ მომხდარიყო როგორმე რაღაც ფორმით სახელმწიფოზე გადაცემა. მე გუშინ დამირეკეს თქვენგან, ვერ მოვედი, იმიტომ ვერ მოვედი, რომ მინდოდა ინფორმაცია მომეპოვებინა, რას ვაპირებთ, ან რას აპირებს ხელისუფლება. ამასთან დაკავშირებით, მაშინ როცა უკვე სახელმწიფომ აიღო ამ კორპუსებზე პატრონაჟობა. ძალიან ბევრი ის მივიღე SMS-ი, ძალიან ბევრი მწერს, რომ აი მე ქირაში ვალ, მე ბინა არ მაქვს და მინდა აი რადგან პირდაპირ ეთერში ეხლა რამდენიმე კამერას ვხედავ, მივმართო, მეგობრებო, მე კი ნუმწერთ, თქვენ უნდა მიხვიდეთ ქალაქ ბათუმის მერიაში, უნდა დარეგისტრირდეთ როგორც უსახლკარო, იმიტომ რომ იქ არის სპეციალურად უსახლკაროთა ბაზა, იმიტომ რომ როგორც ვიცი, კანონი უნდა მიიღონ, კანონი არ არის, არ აღიარებს დღევანდელი კანონი უსახლკაროების სტატუსს და მიმდინარეობს ამაზე მსჯელობა.
და ამიტომ მეგობრებო, იქ დარეგისტრირდით. ვიც ეკომიგრანტია, მე მინდა მათ მიმართოთ დღეს ღორჯომიდან დამირეკეს, ხულოდან, რა ვიცი, შუახევიდან. თქვენ უნდა მიხვიდეთ ჯანდაცვის სამინისტროში. იქ ეკომიგრანტები, ხო? უნდა ჯანდაცვის სამინისტროში უნდა მიხვიდეთ და დარეგისტრირდეთ, უნდა ესე იგი მიიღოთ უნდა ეკომიგრანტის სტატუსი, თუ არ გაქვთ სტატუსი, მაინც რეგისტრაცია გაიარეთ. რაც შეეხება ახლა მთავრობის პოზიცია და რატო არ მოდის ადგილობრივი მთავრობა თქვენთან. მე როგორც გავარკვიე და როგორც ჩემამდე არის ინფორმაცია მოსული, აქტიურად მიმდინარეობს მოლაპარაკება, წამოსული არიან თბილისიდან ქონების მართვის სააგენტოს წარმომადგენლები. ეხლა მეგობრებო, იცით რა, ძალიან ადვილია ვიღაცა გუშინ მე უყურებდი ლაივში, შევიდეთ უნდა, სად უნდა შეხვიდეთ, ყველაფერს აქვს თავისი წესი. კი შეხვალ, მაგრამ ხვალ და ზე, როცა ხელისუფლება შეიცვლება, კანონი შეიცვლება და მოგაკითხავენ და შენ მოგინდება გაზის შეხვანა, რაღაცა კანონიერებში გეტყვიან რომ ეს შენი საკუთრება არაო. კიდათ ასეთი არ გვიდა, იმიტომ რომ პრობლემებზე დაგემატებათ. ამიტომ ამას ნურავინ ნუელედება რომ შეიჭრება ვიღაცა დაუკანონებს, მიცემს, აჩუქებს. ეს არ მოხდება. არანაირად არ მოხდება, მაგრამ მოხდება ის, რომ აუცილებლად შეიქმნება სპეციალური ჯგუფი, არ ვიცი ახლა მე ამას კომისია ერქმევა თუ რა ერქმევა, მაგას მთავრობა გადაწყვიტავს, შეიქმნება ეს ჯგუფი და აუცილებლად მე მგონი არც ახალ იმდენი რომ რამე პრობლემა იყოს, მე ვიცი რომ ადგილები ძალიან ბევრია. დაახლოებით 600-მდე ბინაა და როგორც ხედავ ახლა თქვენი დაკმაყოფილება არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ორი კორპუსი დაჭირდება. მე ვიცი რომ ესე იგი შეიძლება დევნილებიც ვიც არიან ქუჩაში, ისინიც დააკმაყოფილონ, ყველა ვიც ქუჩაშია დააკმაყოფილდება. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ახლა დღეს არის ის რომ ხელისუფლება არ არის წინააღმდეგი, რომ გადმოგეცეთ თქვენ. აი ეს არის თქვენი მიღწევა, თქვენი ბრძოლის შედეგი. უბრძოლველად არაფერი არ ხდება, ოცნების ქალაქში ვიბრძოლეთ, მივახციეთ, მაგრამ ეხლა იქიდანაც დამირეკეს. მე უთხარი კაცო, ბიდა ხომ მოგცენ მეთქი და სამი შვილი მყავს, ჯო სამივეს გინდა მიცენ მეთქი? ხო, რა უჭის და მეოთხე მე მინდაო. დაჯე სახში არ გამოხვიდე იქ მეთქი უთხარ. ასეთიც არ შეიძლება ახლა ნამეტარი. აგერ ხალხი არის ისეთი, მართლა არაფერი არ გააჩნია და სამი აქ და მეოთხე უნდა. ნამუსიც კაი საქმეა. ხო და ამიტომ უნდა მიიღოს ნამდვილად იმან, ვისაც მართლა არა აქვს კაცო და უჭირს გამარჯობა. ვისაც მართლა არ აქვს და უჭირს. მე გაძლევთ პირობას, რომ ხვალ აუცილებლად გვეწოდინება რა ფორმით და როგორ მოხდება ის არა. ამიტომ მე ქალბატონ ნაილეს უსმინე, კარვები გავშალოთ, იგივე ეს არაფერი აღარ დაგჭირდებათ, არავით არის კარავი, არავით არის გათენება, ხვალ ჩვენ 3 საათზე უკვე ვიწყებთ აქ შეკრებას, 5 საათამდე უკვე ჩვენ გვეწოდინება მთავრობა მოვა არ მოვა თუ რას აპირებს და იმის შემდეგ უკვე გადავწყვიტავთ როგორ და რას ვაპირებთ. დღეს ხალხს არ გავათენებიოთ აქ ხამე და არ გავყიდოთ, მე გაძლევთ პირობას რომ თქვენი მოთხოვნები დაკმაყოფილდება ხალხი. მე ვალ გარანტია. თუ არ გაკეთდება, მთავრობა თუ გადავა თავისი სიტყვიდან, მაგრამ არ გადავა, გაძლევთ გარანტიას რომ არ გადავა, ვერ გაპეტავენ. მე თვითონ გაგიძღვებით. გიდა აქ და გიდა მთავრობის სახში შეხვებით და იქ დაკიდავდით, სადაც გიდათ იქ იყავით. ოღონდ მეგობრებო, ეხლა თქვენ რო აქ დარჩეთ, ხამე მოვა ვიღაცა ინტრიგანი, პროვოკატორი, ან შეიძლება ვიღაცა სპეციალურად შემოაგზავნოს, იყვინოს ხალხო რას გავა და ჩვენია შევიდეთო და ყველაფერი დამთავრდება. შეჭრილზე მე პასუხს არ ავიღებ, იცოდეთ. ვით შეიძლება მე იმას არ ვეპატრონები. ვით დამიჯერებს და მომყვება გარანტიას ვაძლევ რომ მიიღებს რაც საჭიროა იმას. დიახ. ორი წლის უკან ეხლა მე ლაპარაკებით არ მაინტერესებს, ეხლა ძველი ისტორიები მე არ მაინტერესებს, მე დაგფირდი 2 წლის უკან. ხო და ახლა ვინ დაგფირდა? 2 წლის უკან ვინ იყო? აქ მოვიდა, აქ დაგფირდა. 2 წლის უკან ეს შენობა არ იყო სახელმწიფოს. და 2 წლის უკან მოგატყუებდა. ისმენი მოგატყუე. ეხლა სახელმწიფოსია და რასელოდები ახლა გასახელს მოგცემს აქ ვინმე? აბა როგორ? არა კაცო, მე გაძევ გარანტია, ახლა შეკიდე სამი დაპირება რა გიდა შენ, მე გადაგები ეხლა ამიხსენი. გეუბნები
მე არაფერს არ პირდები, კაცო, მე გეუბნები, რომ ხვალ 3 საათზე მოხვალ და იქნება გადაწყვეტილება ცნობილი მეთქი. გაათენე ღამე იყავი აქ მაშინ კაცო. თუ იმერ მაგით რამეს მოგწევს. კანონი თუ და გავაკეთოთ ყველაფერი, კაცო. 2 წლის უკან და 5 წლის უკან შენ ვინ რა დაგფირდა მე მაგი არ მაინტერესებს. მე გეუბნები, რასაც მე გეუბნები ახლა, ხო? 1200-500 ოჯახი მყავს ეგ როცნების ქალაქში დასახლებული. მე შევიყვანე ის ხალხი და მე ვიბრძოლე და მე დავდიე იქ. ვინმე დარჩა გარე? არ დარჩა. დამიჯერე და მომღები, თუ არ დამიჯერე, ვისაც დაუჯერე, ვიმას მიღებ. ჩემო მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მეც მომივიდა ინფორმაცია, რომ მთავრობის წარმომადგენლები ღებულობენ გადაწყვეტილებას და ეხლა თქვენ რო აღნიშნეთ აქ თურქი, უკრაინელი, რუსი, არაბი, ჩვენ დავდგებით თქვენ წინ. მე და ბატონი თამაზი დავდგებით პირველები და პირველ რიგში ქართველები, ვინც ახართ სოციალურად დაუცველი, ვისაც გიჭირთ ქირის გადახდა, ვინც ეკომიგრანტები ხართ და ასე შემდეგ, ლტოლვილებიცო ბატონმა თამაზმა თქვა, აქ არის უამრავი ადგილი. თელ აჭარას ეყოფა თუნდა მშვიდობა იყოს მთავრობას და არ იყოს, არ ყავდეს ამდენი უსახკარო, ამიტომ თქვენ შეხვალთ პირველი. ჩვენ ვიქნებით თქვენ გვერდში, რაღაცაც ბატონმა თამაზმა თქვა სიტყვა, ბატონ თამაზ არასდროს სიტყვა არ გადაუბრუნებია. ამიტომ მეც ვიქნები ბატონ თამაზთან ერთად, ღამის გათევა თქვენი ნებაა ხალხო, მე არა ვარ წინააღმდეგი, თქვენ თუ იქნებით, მეც თქვენთან ერთად ვიქნები, თუ არა და რასაც ბატონი თამაზი ამბობს, წადით და ხვალ 2 საათიდან დავიწყოთ შეკრება, 2-ზე მოვიდნენ ბატონო თამაზ და 3-ზე შეიკრიბებიან. ხო, 3 საათისთვის მოვიდეთ, თუ არ მოვა მთავრობის წარმომადგენელი და გადაწყვეტილებას არ გაცნობებთ თქვენ დადებითად, რომ თქვენ საქართველოს მოქალაქეები ხართ და უნდა გქონდეთ ერთადერთი საცხოვრისი, მაშინ სხვანაირად ბატონმა თამაზმაც თქვა, სხვანაირად გადავწყვიტავთ რა უნდა ვქნათ და რა არა. ამიტომ დილას წაბძანდით მერიაში, ვინც არ ახართ დარეგისტრირებული უსახკაროთა მაშინ. ამიტომ მიდით იქა, დარეგისტრირდით ყველა, არ არის პრობლემა. მიხვალთ და დარეგისტრირდებით, როგორც უსახკაროები ხართ. ამონაწერი დაგჭირდება საჯარო რეესტრიდან, როგორც არაფერი არ გაწერიათ. მიბრძანდებით, ვისაც აგაქვთ, მაგი ვიცი, თქვენ. 100-ჯერ ხართ მინასვლელი, ეს ვიცი, ვისაც არა აქვს და არ არიან დარეგისტრირებული, დარეგისტრირდით ყველა. ამიტომ, ჩემო მეგობრებო, ბატონმა თამაზმაც თქვა და მეც გეუბნებით, რომ მთავრობა მუშაობს, რა ფორმით გადმოგცენ თქვენ საცხოვრისი. შეიძლება იაფის ესხი იყოს, შეიძლება რაღაცა არა? ხო, რაღაცით როდა უსასყიდლოდ მადლობელი ვიქნებით თუ ამდენ უსახკაროს და დაასახლებს მთავრობა. გაცხადება შეიტანეთ, ვინც ქალაქის ტერიტორიაზე ცხოვრობთ. კიდევ ერთხელ გიხსნით მეგობრებო, ვინც ქალაქის ტერიტორიაზე ცხოვრობთ, მიხვალთ გორკის ქუჩა, იცით სად არის? ყოფილი ერას ხო, ბატონო სულხან ბოდიში გორკი თქვი, ერა გორგილაძე, ბოდიში, გორგილაძის ქუჩა, გორგილაძის ქუჩაზე რომ თავარი მერია მდებარეობს, იმის უკან არის სოციალური განყოფილებები. იქ მიხვალთ და ეტყვით. დამარეგის ხო, კანცელარია. დამარეგისტრირეთ უსახკაროთა ბაზაში, იმიტომ რომ იქ თუ არ იქნებით დარეგისტრირებული, როგორ უნდა ხართ, ხო, ძალიან კარგი. ვინც ეკომიგრანტია, ჯანდაცვის სამინისტროში ალბათ ყველა ნამყოფი ხართ, თუ გაქვთ გაცხადება დაწერილი, აღარაა საჭირო. თუ არ ხართ, აუცილებლად მიდით. მე გეუბნებით, რომ სავარაუდოდ შეიქმნება სპეციალური სამთავრობო კომისია, რა ვიცი ახლა ჩვენ თუ შეგვიყვანებენ, ეს უკვე ხელისუფლების პრეროგატივაა, ხო, წესით ხალხის წყდობით აღჭურვილი პირები უნდა იყოს, მაგრამ თუ შეგვიყვანენ, კი გეტყვით, თუ არა და შექმნიან კომისიას, ამ კომისიამ უნდა განსაზღვროს კატეგორიები როგორ და რა. რაც არ უნდა მოხდეს, მეგობრებო, როგორც არ უნდა შეიქმნას, მე გაძლევთ პირობას, რომ დღეს ვინც აქ ხართ, ქუჩაში არ დარჩებით. მეტი გაგიყოთ აბა ახლა. ამიტომ მე თქვენს გვერდში ვარ, რომ სიტყვას გადაუვიდეს, რომ ხვალ ვიღაცამ თქვას, რომ იცი რაც გუშინ გითხარით, всё, აღარ ვაძლევთ მაგათ.
პირობას გაძლევთ მე შეგიყვართ. მეტი რა გიყოთ ახლა? პირობას გაძლევთ, რომ მე შეგიყვართ. მეტი რაღა დაგჭირდეთ ახლა. მას ეუბნებოდეთ ოცნების ქალაქში, რომ აიო გატყუებთ თქვენო, ფულებს იწერსო, ახლა თქვენ არავინ არ დაგტოვებთო, მაგრამ აგერ ბატონ სუხას კითხეთ, რამდენჯერ ვიყავით ეთერში, მაგრამ ვერაფერი ვერ მიყვეს, მე მთავრობა თვითონ აჩენებს ახლა იქ კორპუსებს. ხალხს წინ ვერაფერი ვერ აღუდგება, ერთი რამე იცოდეთ ხალხო. ამიტომ თქვენს ერთიანობას გაუმარჯოს, თქვენს ერთად ყოფნას გაუმარჯოს. ვიცით, ეხლა ვიღაცა მომწერა Facebook-ში სხვათა შორის, რომ კი მარაო, ამ ხალხმაო ჩვენ ხარჯზე რატო უნდა მიიღოსო? ბინაო და ესე იგიო სხვამ რა დააშავაო ბიუჯეტიდან თუ ბიუჯეტზე გადავიდა ეს კორპუსებიო სხვამ რა დააშავა ბევრი ქირითა ბევრიცო იშრომონდა ისქნანო რა ქვია მიიღონ ბინაო მაგრამ იქ კლავიატურასთან ცოტა ადვილია წერა მიხდი ეხლა ამათი გაჭირვება მე კი ვიცი ხალხს რა გაჭირვება გადატანილი და მე და თქვენ კი ვიცი ხო მოვლილი გვაქვს მთელი აჭარა მაგრამ სხვა რო კლავიატურასთან ზის და ვერაფერს ვერ აღწევს ვერც გამოდის ვერც ბრძოლობს ადვილად ხო ახლა უნდა ქალას სოფლებშიო ბინები აქვენო და სახლები აქვე ჯო სოფელში თუ ბინა აქვს სახლი აქვს და შემოსავალი რა უნდა ხო ამიტომ სოფელი რო გახდა გაუფასურდა და იქ აღარაფერს ფასი არა გინდა ხილი მოიყვანე და გინდა კარტოფილი და გინდა თამბაქო და არაფერს ფასი აღარა აქვს რა აზრი აქვს იმ სოფელში ყოფნას აქ ჩამოვიდა იმიტომ რომ აგერ დასახდა გადავიდა თურქეთში ფული გააკეთა გადმოვიდა რაღაცა ორი კაპიკი ინტერნეტი ჩართო ბავშვი განვითარდა და უფრო სწრაფად პროგრესი განიცადა ვიდრე ბაკი-ბაკოში ან ხიხაძეში ხო იქ ახვალ კაცი დასასვენებლად ხაბაძეს უთხარი წაი და იცხოვრე შენ სოფელში რა ფერია რომ უძახი ამ ხალხს წაი სოფლებშიო ამიტომ მეგობრებო ბევრს აღარ ერთმა ქალმა რა მომწერა წაღარ იცით შენ ინტრიგანო აქაც ჩაყივი ცხვირიო ის რო დავდები რა ქვია ვიდეო რო და იგი რა ქვია მე ვთხარი რა ვქნა ქალბატონო ასეთი პროფესია მაქვს ყველგან ყოფ ცხვირს მე ვთხარი და თქვენ არ შეგიშალათ ხელი მე და აღარ გამწაფასო ასეთებიცა თავარია ჩვენ ვიყოთ კარგად ხო მერტი უფალი თქვენთან მეგობრებო ხო და აბარაიას მე ასეთებს არ ვაცე ყურადღებას პირიქით ძალას მაძლევს უფრო რა თქმა უნდა ბიზნეს სიტყვა მოიცადეთ ეხლა მეგობრებო ვიც აცხადებს Facebook-ში რომ არ წაეკაროთ, არ მიეკაროთ, მაგები გულისხმობენ რომ არ შეიჭრათ. თორე ეხლა ვიც ამბობს იმათი საკუთრება ხო არაა ეს და მაგაზე თქვენ არ იდარდოთ, ვიცი ეხლა არ გვიდა მაგაზე ყურადღების მიქცევა, მეგობრებო. ყველაფერს გადაწყვიტავს მთავრობა. არავის კერძო პირის გადასაწყვეტი არა აქვს ვინ მოვა, ვინ შევა, რა სიტყვის ან ვინ იქნება. ეს არის ხალხის და შევა ხალხი. всё მორჩა ვიღაცა ფეჭთან თუზის და რაღაცებს მოძღვრავს მოვიდეს დადგეს აქ ხალხის გვერდით კაც. ვიღაცა ეხლა მოუნდა ის არა ქვია. ხო, ეგ ჩვენ არ გვაინტერესებს. ვინმეს თუ უნდა სიტყვით გამოსვლა მოვიდეს თუ არა და ორმა სამმა გთხოვთ რომ ინტერვიუ მიცეთ რომ უნდა გავიდეს ტელევიზიებში ეს TV პირველზე ფორმულაზე და იმაზე უნდა გავიდეს ეთერში. იდექით როგორც გახართ ბატონ თამაზ ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში თქვენ და გვექნება კარგი არ დაიშალოთ კითხვა მიკროფონის გარეშე იცით რა გვაინტერესებს რის საფუძველზე უდგებით თქვენ ამ ადამიანებს მე მქონდა საუბარი როცა ამ ადამიანებმა გარანტია ახსენეთ და ვისთან გქონდათ გასაუბრება ესე იგი მე მქონდა მთავრობის აპარატის ხელმძღვანელობასთან ეხლა არ დავაკონკრეტებ ვისთან არ არის ეს საჭირო მქონდა საუბარი რომ მოსახლეობა ითხოვს ჩართულობას და რა გადავცი ამ ხალხს ვიბრძოლოთ და ისე მივყვეთ ამ საქმეს როგორც მე ვიცი თუ როგორ მე შემიძლია ეს ხალხი მთავრობის სახთან გადმოვიყვანო მერიასთან მაგი პრობლემა არ არის მან მომცა გარანტია რომ გზაში არიან წამოსული არიან უკვე ქონების მართვის სააგენტოდან ეხლა უნდა დაждენ ესენი აჭარის მთავრობასთან რომ სამართლებრივად როგორ უნდა გამოთიშეთ რა სამართლებრივად როგორ უნდა მოხდეს ახლა ეს აწიე და გასაღები მიეცი მას ეხო არ ხდება რა ყველაფერი უნდა კომისია შეიქმნას ვის უნდა მივცეთ ახლა ვინც დგანა აქ ყველას ხო არ მიცემ შეიძლება ისეთი იყოს ამათ შორის მართლა 4 სახლი კონდეს მე ის რო ტელევიზორში გამოჩნდეს ვიღაცა დაინახავს და იტყვის 4 სახლი აქვს და იმას რატომ მიცენო ეს ყველაფერი რაც ოცნების ქალაქში მოგვივიდა ის რო არ დაგვემართოს ამას ცოტა დრო ჭირდება მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარანტია მივიღეთ რომ ესენი არ დაჩებიან გარეთ
ორი დღეა ითხოვენ აჭარის მთავრობის წარმომადგენლების ადგილზე მოსვლას, მათ შორის ბათუმის მერიიდან, თუმცა აქ არავინ მოვიდა და რატომ გადაწყვეტა ქართული ოცნების მთავრობამ, რომ თქვენის გავლით მიიღოს ამ ადამიანებმა პასუხი? არა, ჩემის გავლით არა. მე ვუთხარი კიდევაც დაუსვი კითხა რომ რა პრობლემას წარმოადგენს მიხვიდეთ და დაელაპარაკოთ ხალხს. მათ მითხრენ რომ დეტალებს ათანხმებენ ცენტრალურ ხელისუფლებას და ალბათ სავარაუდოდ უკვე დღეს გვიან ღამით თუ არა ხვალ იქნება ცნობილი ამასთან დაკავშირებით და ალბათ ჩემით კი არა თვითონ გააკეთებენ განცხადება როგორ და რას უპირებენ ამ ხალხს. რასაც აპირებენ ამის განმარტება ამ ადამიანებისთვის რთული იყო თქვენი აზრით, არ უნდა მოსულიყვნენ, იმიტომ რომ ღამის 3 საათამდე ეს ადამიანები აქ იმყოფებოდნენ სიცივესა და ყინვაში. საათამდე იყო ხალხი იქ იდგა, მე მოვიკითხე როდის დაიშალა ეს ხალხი და მითხრენ რომ 2 საათზე დაიშალნენ და მე ვუთხარი რა პრობლემას წარმოადგენდნენ. სრული პასუხი არ გქონდაო და როცა სათქმელი არაფერი არ გქონდა ვერ მივედითო და მე ვფიქრობ რომ პირიქით უნდა მიხვიდე და რასაც იმ მომენტში ფიქრობ ის უნდა უთხრა ხალხს. მოვედი აგერ და ვუთხარი რა პრობლემას არ მოადგეს და ყველაფერი ლამაზად გაიგო ამ ხალხმა, მაგრამ რისი ეშინიათ რატომ დაკომპლექსდნენ მე არ ვიცი. თქვენი სიტყვიდან გამომდინარე ფაქტობრივად სრული გარანტია მიეცით ამ ადამიანებს, რაც გადმოეცით უკვე ქართული ოცნების მთავრობიდან. თუ არ შესრულდა ეს პირობა, თქვენი პოზიცია რა იქნება, ეს რომ უთხრათ მაყურებელს? მე ამ ხალხსაც ვუთხარი, იმიტომ რომ მე დიდი გამოცდილება მაქვს ოცნების ქალაქით დაკავშირებით, წაბლანელებთან დაკავშირებით, მათ იციან რომ თუ ჩემზე მოცემული სიტყვას არ შეასრულებენ, აქ ეხლა რამდენი ადამიანი დგას? 10 ამდენს მივიყვა მთავრობის სახლთან. თელაჭარას. ამიტომ ჩემთან ესინი ვერ შეცდომი ულტიმატუმი და შანტაჟი არის, ხო? რა თქმა უნდა, აბა როცა ულტიმატუმი და შანტაჟი საჭიროა, კიდევაც უნდა დააშანტაჟო და ულტიმატუმიც უნდა წაუყენო, ხო? როცა საჭიროა. მე ამას ყოველთვის ვაკეთებდი და ყოველთვის ვემუქრებოდი ხელისუფლებას. ხულოში რო ავიდოდი და ვეუბნებოდი მთავრობის თავმჯდომარეს, ამოდი მეთქი რო ვეუბნებოდი ერთი წუთი. ამოდით მეთქი მთავრობის თავმჯდომარეს რო ვეუბნებოდი და არ მოდიოდა, ვემუქრებოდი მაგ ჩამოვალ და კი ჩამოვდიოდი მთელი წაბლანა, მთელი ხულო, მთელი ოცნების ქალაქი და მივიღეთ. ასე ვიზამ ახლაც არ მოვლენ, არ დაელაპარაკებიან, ან გადაუხვევენ იმ სიტყვას, რაც მე მითხრენ, მე ვაძლევ გარანტიას, რომ 10-მდეს მივიყვან იქ. მეტი რა ვთქვა. აი თქვენ ახსენეთ, რომ არაერთმა ადამიანმა მოგწერა, მათ შორის სოციალურ ქსელებშიც იწერება, რომ აქ შეკრებილ ადამიანთა დიდი ნაწილი არ იმსახურებს საცხოვრის. რა შეგიძლიათ უპასუხოთ ამ ადამიანებს, როგორ მოხდება ამ ადამიანების მდგომარეობის შესწავლა, ნამდვილად საჭიროებენ თუ არა ისინი საცხოვრებლით უზრუნველყოფას? იცი რა, ხშირად მესმის ერთი წუთი. ხშირად მესმის ესეთი რაღაცა. ოცნების ქალაქში ისეთმა მიიღო, ვისაც აქვს. პირადში ვწერ მომეცი აბა. ვინ მიიღო მეთქი და ვისაც აქვს. მაშინ არ მეუბნებიან, მე ხوار გავხდები ცუც. აბა მე საიდან დამესიზმება. მაგ განაწილება განსაზღვრა სახელმწიფო. ხელისუფლებამ დაანაწილა. ეხლა მე მისვამენ კითხვას უფრო სწორად წერენ რომ აი ბევრია უსახკარო, ბევრი ქირითაა ბათუმში და ამ ხალხმა მიიღოს და იმათმა, ვიც ბრძოლობს ის ღებულობს. ბატონო სულხან ასია ხო ჩვენ ქვეყანაში ასია აწყობილი თუ არ იბრძოლე სახში არავინ არაფერს არ მოგიტას თქვენ გახსოვთ უსახკაროთა შეკრება რო იყო მერიასთან და იყო 36 კაცი 36 წელი იდგებით თუ არ იბრძოლებთ მეთქი ასია ცხოვრება ბრძოლაა იბრძოლებ მიიღებ არ მიიღებ არ იბრძოლებ და არ მიიღებ ოცნების ქალაქის პრეცედენტმა აჩვენა რომ უფრო მეტი ადამიანი ითხოვს უკვე საცხოვრის კიდევ ერთი პრეცედენტი უნდა დაიშვას როგორც ჩანს თქვენი პოზიციიდან გამომდინარე ეს რას გამოიწვევს უფრო მეტი ადამიანი არ გამოვა ქუჩაში ანუ რა რისკებს და საფრთხებს შეიცავს საერთოდ ოცნების ქალაქთან დაკავშირებით იყო ასეთი საშიში და რისკები რომ ოცნების ქალაქში რომ ჩვენ ახლა ბინები მივცეთ უფრო მეტი ხალხი გამოვა სად გამოვიდა არსად არ გამოსულა აქ თუ გამოვიდა ახლა იმიტომ გამოვიდა რომ გაიგეს რომ უნდა გადაცენ იმას ხალხს და ამას ვითხოვდი მე 6 წლის წინ აქ შეგშიგნით შესული ვიყავი დავათვალიერე გადავიღე კიდეც დავდე დღეს ეს პოსტი ვისაც არ ჯერა რომ ეს ასე იყო და მე მაშინაც ვამბობდით რომ არ დავანგრიო რატო უნდა დავანგრიოთ ახლა ეს და გადავცეთ ხალხს მაშინ როცა ბევრი უსახკარო ყავს ხო გასაგებია და ბოლოს რომ ვთქვათ ისიც საუკეთესო შემთხვევაში როგორ უნდა გადაწყდეს ამ ადამიანების საცხოვრებლით დაკმაყოფილება ვინ უნდა შედიოდეს იმ კომისიაში ვინც გადაწყვეტს უკვე განცხადებების მიღებას სოციალური სამსახური აუცილებლად უნდა შევიდეს იმიტომ რომ სოციალურ სამსახურს ყველა ამათ შესახებ ინფორმაცია აქვს
როგორც მოხდა უცნების ქალაქში ჯანდაცვის სამინისტროდან ედუარდ ნაკაშიძე, რამაზ ჯინჭარაძე და კიდე სხვები, ვინც არიან ინფორმირებული მათი სოციალური მდგომარეობით. სახალხო დამცველის ოფისიც უნდა ჩაერთოს, ჩვენ თუ დაგვპატიჟებთ, ჩვენც ჩავერთვებით, პრობლემა არ არის. კატეგორიები უნდა განისაზღვროს. მე ვფიქრობ, ეს უკვე ხელისუფლების პრეროგატივაა. თავარია რომ ჩვენ ესე იგი ეს ხალხი დავაკმაყოფილოთ და არ დარჩენ ქუჩაში. კეთილი, მადლობა თქვენი პოზიციისთვის. პირდაპირ ეთერში უცმენდით თამაზ ბაკურიძეს, ქალბატონ ნაილესაც გავესაუბრები თუ არის შესაძლებელი. ქალბატონ ნაილე, მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენც გითხარით, აბა რამდენად სარწმუნო არის თქვენს მიერ გახმოვანებული ინფორმაცია, თამაზ ბაკურიძემაც აღნიშნა. როგორ ფიქრობთ, აჭარის მთავრობა, მათ შორის ქართული ოცნების ბათუმის მერია, რამდენად დადებითად მიიღებს გადაწყვეტილებას? მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მე ბატონმა თამაზმა თქვა და აქ პოლიციის უფროსმაც მომახსენა რომ წყდება ამ ადამიანების ბედი და დადებითად გადაწყდება და ვიმედოვნებ რომ ასე იქნება. ეხა ქართულ ოცნებას რაც შეეხება აქ ვერ გეტყვით რა ყურადღებას გამოიჩენენ, იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ ალბათ რომ რიჟვაძის უმაღლეს საბჭოსთან 10 დღე და 2 კვირა შიმშილობდით და ღამეებს ვათებდით იქა და არავინმა პასუხი არ მოგცა და რაღაცნაირად ნება გამოიჩინენ ამგენმა რომ დააკმაყოფილონ ეს უსაკარო ხალხი. ნახოთ ხვალამდე დაველოდებით თუ არა და თამაზმაც აღნიშნა და მეც პირველი ვიქნებით მე და თამაზ ბაკურიძე, რომელიც შევალთ და შევიყვანთ ამ ხალხს. ეს პრეცედენტი რა ტიპის რისკებს შეიცავს თქვენი აზრით, იმიტომ რომ შესაძლოა კიდევ ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდეს ქუჩაში და თქვას რომ არ მაქვს საცხოვრისი. ამ რისკებზე თუ გიფიქრიათ თქვენ? ესე იგი, მე მოუწოდე ყველა ადამიანს კეთილინება გამოიჩინონ და მოვიდნენ აქ და ბრძოლით ყველაფერი შეიძლება ბრძოლით მივაღწიოთ ყველაფერს. ამიტომ კიდე ერთხელ ვაჟღერებ, ვინც ხართ უსაკკარო, მაგრამ ნამდვილად უსაკკარო, ვისაც არ გაგაჩნიათ სახლი და გარი და 900 და 800 ლარებს იხდით, მოდით აქ და შემოუერთდით ამ ხალხს. 2000 კაცია ჩემი ინფორმაციით აჭარაში უსაკკარო და ყველას ეყოფა ეს კორპუსები, იმ ხელა შენობა ნაგებობა არის. ამიტომ კიდე იმეც ვიტოვებ, რომ ადამიანები მე რისკებზე გითხეთ ქალბატონ ნაილე, რამდენად სარისკო არის ეს პრეცედენტი, როგორ ფიქრობთ, იმიტომ რომ შესაძლოა ქაოსურად წარიმართოს ეს პროცესიც. ქაოსურად ვერ წარიმართება, ხა თბილ სახში როზის ადამიანი და მერე გემოვნება გაეხსნება და უნდა და მინდა აქ და უნდა შემოვიდე და უნდა ვიყო, იმიტომ ვართ მე და ბატონი თამაზი აქ ორგანიზაციები მოსული, რომ გავაკონტროლოთ მაგი და აქ ქუჩაში მდგომი 2 დღეა აქ იცდიან და დღეს დაანონსებული მქონდა, რომ უნდა დავრჩენილიყავით, მაგრამ ბატონმა თამაზმა მითხრა და თხოვნით მოვიდა ჩემთან რომ წავიდეს ეს ხალხი სახში და ხვალ შევიკრიბოთ 2-3 საათზე. ამიტომ რისკები ძალიან ბევრი ადამიანია უსაკკარო და უნდა გამოვიდეს და დადგეს აქ, ვინც არის უსაკკარო. მერე პრეტენზიები არ ქონდეთ, რომ მე ვერ მივიღე, იმან მიიღო, ამან არ მიიღო და ასე შემდეგ. მობძანდით აქ და დადექით ამ ხალხთან ერთად. გასაგებია, მადლობა ქალბატონო ნაილე, თქვენ ისმენდით პირდაპირ ეთერში მოსაზრებებს და ფაქტობრივად თამაზ ბაკურიძემ თქვა აქ მოსვლისას, რომ ის აძლევს სრულ გარანტიას იმისა, რომ აქ შეკრებილი ადამიანები ამ საცხოვრებელ კორპუსებში მიიღებენ ბინებს და როგორც ბაკურიძემ აღნიშნა, ის ესაუბრა ქართული ოცნების აჭარის მთავრობის წარმომადგენლობას და მათგან აქვთ პირობა იმისა, რომ ამ ადამიანების მდგომარეობის შესწავლა მოხდება, რომლის შემდგომაც თითოეული ადამიანი დაკმაყოფილდება საცხოვრებელი ფართით ამ კორპუსებში და სწორედ ამ პოზიციის გახმოვანების შემდეგ გადაწყდა ის, რომ დღეს აღარ დარჩებიან ამ ტერიტორიაზე და უკვე წავლენ ისინი სახლებში და ხვალ დღის 3 საათზე შეიკრიბებიან კიდევ ერთხელ და თავიანთ პოზიციას გამოხატავენ აქვე. ასევე ისიც ითქვა, რომ ხვალვე მოვლენ აქ ქართული ოცნების მთავრობის წარმომადგენლები და ამ პოზიციას ამ ადამიანების წინაშე გაახმოვანებენ.
ჩვენ რაც ვიცით ჯერჯერობით ის არის რაც ამ საპროტესტო აქციაზე გახმოვანდა ცოტა ხნის წინ და მოვისმინეთ თამაზ ბაკურიძისგან ვნახოთ რამდენად რეალური არის ის დაპირება და ის პოზიცია რაც მიიღო მან. მოდით გავესაუბროთ უკვე აქ შეკრებილ ადამიანებს, რამდენად აქვთ მოლოდინი. მოგესალმებით, ქალბატონო დალი, პირდაპირ ეთერში ვართ. გითხარით, აბა რა მოლოდინი გაქვთ? ფაქტობრივად მიიღეთ დაპირება, რომ საცხოვრებლები გადმოგეცემათ, რამდენად სარწმუნოა თქვენი აზრით? ნახოთ ახლა თამაზი ბაკურიძისა, ბატონ თამაზი ბაკურიძისა გვჯერა და ნახოთ ეტირა გადაწყვეტილებას მიიღებენ. იმედი კი მოგვექცა, მაგრამ შევხედოთ. არა ერთი დაპირება იყო მსგავსი ხომ წარსულში, რამდენად არის ეს საფუძვლიანი, როგორ ფიქრობთ, რამდენად არის შესაძლებელი? რა ვიცი რა გითხრა ახლა, იმედი კი გვაქვს და ნახოთ ეტირა იქნება. ალბათ გადაწყვეტება, თავრობა გადაწყვეტავს ჩვენ საკეთილდღეობით. ასაგებია, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ვიმყოფებით ბათუმში, გოგოლის ქუჩაზე, სადაც საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. აქ შეკრებილი ადამიანები აცხადებენ იმას, რომ არიან უსახლკაროები და ისინი ითხოვენ ამ კორპუსებში, რომელიც ბიზნესმენ გალი ფოსტურგს ჩამოერთვა, მათ საკუთრებაში გადაეცეთ. ჩვენ ვისმენდით ცოტა ხნის წინ თამაზ ბაკურიძის ერთგვარ პირობას იმ შესახებ, რომ გადაწყვეტილება ფაქტობრივად მიღებული არის და ამ კორპუსებში ამ ადამიანებს გადაეცემათ საცხოვრებელი ფართობები და თუ ეს პირობა მთავრობამ გადათქვა და არ შეასრულა, თამაზ ბაკურიძემ განაცხადა ის, რომ აქ უფრო მეტი ადამიანი მოვა და ქართული ოცნების მთავრობას განაპირებს კიდევ ერთხელ შეახსენებს. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. გითხარით, ახლა მოისმინეთ აქ ინფორმაცია, როგორ ფიქრობთ, რამდენად რეალურია და რამდენად გჯერათ იმ ფონზე, როცა წლების განმავლობაში ასეთ დაპირებებს ისმენდით თქვენ? რა ვიცი, შეგგვირდეს, რომ შეგვისროენ და გააკეთებენ რაღაცა, მაგის იმედით ვართ აქ და ველოდებით, რაც გვეტყვიან, ხვალ პასუხს 3 საათზე როგორ მოხდება, არ ვიცი ზუსტად. სიცივეში ვდგავარ და თუ მოგხედავენ და ყურადღებას მოგვაქცევენ ამ ხალხსაც, ვისაც უჭირთ და ვინცაა უსახლკარო, მადლობელი ვიქნებით ძალიან. ასაკებია, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. კიდევ ერთი მოქალაქის მოსაზრება მოისმინეთ თქვენ პირდაპირ ეთერში და ამ ადამიანებს აქვთ უკვე მოლოდინი რეალური იმისა, რომ საცხოვრებლებს მიიღებენ ამ კორპუსებში, რომელიც ბიზნესმენმა გალი ფოსტურგმა თავის დროზე ააშენა უკანონოდ და მას სახელმწიფომ ჩამოართვა ეს კორპუსები, რომელიც მდებარეობს გოგოლის ქუჩაზე. სხვების პოზიციებიც მოვისმინოთ. ქალბატონო მზია, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. გითხარით, აბა ეს დაპირება რამდენად რეალური არის, როგორ ფიქრობთ, იმიტომ რომ წლებია მსგავსი ტიპის დაპირებებს ისმენთ თქვენ? ნახოთ, აბა ველოდებით ამ დაპირებებს უნდა იქნეს. უბილავოთ არ უნდა დარჩეს აჭარაში არავინ. ხო და აი წუხელი გავათენეთ, აქ ვიყავით 3-4-ის ნახევარზე დავიშალეთ. დღესაც ველოდებით და ხვალე გადავწყვეტი გვაქვს 3 საათზე უნდა მოვიდეთ და გავიგეთ პასუხს ხელმიდან რა ქვია. ჩვენ მთავრობიდან და ვნახოთ რა იქნება. მოლოდინი გააქვთ, რომ ეს დადებითად გადაწყდება? კი, გვაქვს მოლოდინი და ეს 100%-ით უნდა ახდეს. ასაგებია, მადლობა. კიდევ ერთი მოქალაქის მოსაზრება მოისმინეთ თქვენ, ასეთი არის ვითარება ახლა გოგოლის ქუჩაზე. დღეს არის სიმშვიდე და როგორც განაცხადეს, დღეს აღარ აპირებენ უკვე ამ ტერიტორიაზე ღამის თევას და ისინი დაიშლებიან ცოტა ხანში, რადგან უკვე მიიღეს რეალური დაპირება იმის შესახებ, რომ საცხოვრებელ ფართებს მიიღებენ ამ შენობაში. თქვენ ხედავთ, რომ დღეს გაცილებით მეტი ადამიანი მოვიდა ამ ტერიტორიაზე, ვიდრე იყო გუშინ. გუშინ ღამის 3 საათამდე იყვნენ აქ შეკრებილი ადამიანები და ელოდებოდნენ ქართული ოცნების მთავრობის წარმომადგენლების მოსვლას, თუმცა მიმართვის მიუხედავად აქ სასაუბროდ არავინ გამოვიდა. რა ხდება? ნახოთ, აბა რისთვის არიან. ბოდიში რა ხდება, შეგიძლიათ გითხრათ?
რისია კეთ ვინც ვიყავით დღეს დაფიქსირებული. ინგენციას წერთ, ვინც დღეს არიან აქ და ითხოვენ ბინებს რა. რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? რა ვიცი, ახლა მოლოდინი ვერ გეტყვი, ახლა 100% იქნება, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ მთავრობა არ გაგვწირავს და მთავრობა მოგვაქცევს ყურადღებას რაღაცას, მაინც გვეტყვის რაღაცა იქნება ალბათ. დიდი იმედი გვაქვს მთავრობის ძალიან. ნუ ხვალ ალბათ მოვლენ და გაგვესაუბრებიან. გასაგებია, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. ბოდიში თუ შეგიძლიათ ცოტა ახლოს რომ ბოდიში უკაცრავად შეგიძლიათ მაჩვენოთ. რა სიებს აკეთებთ, შეგიძლიათ გითხრათ? იგი და ხვალ ვინც უნდა მევიდეს, აქ ვინც რო არიან ახლა. ანუ სია ეს რისთვის კეთდება? ხვალე და რო ამეიკითხებ, რა ვიცი. უსახკაროებისთვის კეთდება სია. ვინც უსახკაროები ვართ, დაზარალებულები ვართ, ამისთვის სიებს ვაკეთებ. ბინას ვითხოვ. წელიწადია მიუმარტეთ არანაირი ყურადღება არ მოგვაქცეს, არ გეკუთვნითო ბატონო. კი ბატონო. ვის უნდა გადასცეთ ეს სიები? ხლაზე დარეჯანი. რო ვინ იდგა აქანე დღეს? რა მოლოდინი გაქვთ თქვენ ქალბატონო? არ ვიცი არანაირი თუ ღმერთმა გადმოგხედა და მთავრობა. მადლობა, როგორც აქ მოქალაქეები ამბობენ, აკეთებენ სიას, იმ ადამიანების სახელგვარებს წერენ, ვინც აქ იმყოფება და ამბობენ, რომ ეს არის კიდევ ერთი გარანტია და შანსი იმისა, რომ ამ კორპუსებში მიიღებენ ბინებს და ცოცხალ რიგში კეთდება უკვე სიები ბინის მსურველთა. ასეთი არის ვითარება ახლა გოგოლის ქუჩაზე. როგორც გვითხრეს, ცოტა მოგვიანებით უკვე აქ შეკრებილი ადამიანები დაიშლებიან, წავლენ სახლებში და ხვალ დღის 3 საათზე კვლავ შეიკრიბებიან. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ, გითხარით აბა რაც მოისმინეთ აქვთ, რამდენად რეალური არის ეს დაპირება, რაც წამოვიდა ქართული ოცნების მთავრობის მხრიდან. არ ვიცით, რამდენად რეალურია, ეგ ხვალე გამოჩნდება შედეგებისგან. არ ვიცით, ვერ გეტყვი რამდენად რეალურია, მაგრამ იმედი გვაქვს. იმედი გვაქვს, ყოველთვის გვაქვს იმედი. უიმედოთ ადამიანები არ არსებობს რა. მაგის იმედი გვაქვს, რომ დაგვეხმარება თავრობა. გასაგებია, თუმცა რამდენიმე წელია ისმენთ თქვენ ამ ტიპის დაპირებებს. ეს დაპირება რის საფუძველს გაძლევთ, რომ რეალური არის? მეტის წყალობით, მეტის არაფერით. მეტის იმედით. რომ დაგვეხმარება ეს თავრობა, რომ შეგვიშვებს თაკალვებს და მარტო ხელა მამა ვარ და სახელიანი ცხოვრობ 12 წელია ქირაში. გასაგებია, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. ძირითადად აქ შეკრებილი ადამიანები ამბობენ, რომ არაერთი იმედგაცრუებისა მაინც აქვთ მოლოდინი და იმედი იმისა, რომ ქართული ოცნების მთავრობა მიიღებს დადებით გადაწყვეტილებას. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ, გითხარით რისი თქმა გინდა? ვარ მრავალშვილიანი მამა ვარ. არ გვაქვს არც სახლი, არც გარი, ცხოვრობ ნაქირავებში. რა ვიცი რა. შვილიშვილებიც გავს უკვე ბიჭები მოიყვანეს სოლი ქირაში. რა ვქნა და შენ ხო ერთი ოთახი მაინც რომ მოგცა რომ ჩვენი იყოს, რა ვიცი რა. მაგაში თუ დაგვეხმარებიან, კიდო მადლობას ვეთქვით და რა ვიცი. 50,000 ლას რო რიცხავენ, მაგ თანხაში ვერ იყიდის, კიდო მე 3.50 უნდა. გასაგებია, კეთილი, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. გინდათ რაიმეს თქმა? ვარ 6 შვილის დედა და სოციალურს ვიღებ, რასაც ვიღებ სოციალურს, ანუ სახლს ვიხდი მე. ქუჩაში დავდივარ მათხოვრობს ეტაპორზე. ხო და თუ საშუალება იქნება, რა ვიცი, ბინა რომ მომცი. მადლობას ვიტყვი. რამდენად გაქვთ მოლოდინი, რომ ეს დაპირება, მორიგი დაპირება იქნება რეალური? რა შეიძლება, მადლობას ვიტყვი. არ ვიცი. გასაგებია, თქვენ გვეტყვით რამეს? ჩვენც გირით ცხოვრობ, დავდივარ, მუშაობთ, რა ვიცი, გირისთვის მუშაობთ. 3 შვილის დედა ვარ და ესე, რა ვიცი, ღმერთით ალბათ მომცემთ რაღაცა, მადლობა. გასაგებია, მადლობა. დიახ, აქ შეკრებილი ადამიანების მოსაზრებებს ისმენთ და ყველა მათგანის პოზიცია ფაქტობრივად არის იდენტური, მათ აქვთ იმედი და მოლოდინი იმისა, რომ მიიღებენ საცხოვრებელ ბინებს ამ კორპუსებში, რომელიც თავის დროზე ქართული ოცნების მთავრობის მტკიცებით აშენდა უკანონოდ, თუმცა ქალაქის ერთ-ერთ
ცენტრალურ ნაწილში ეს კორპუსები ისე აშენდა, რომ მაკონტროლებელმა ვერაფერი შენიშნა და სამშენებლო პროცესის დასრულების შემდგომ უკვე დაიწყო მის კანონიერებაზე დავა. ეს კორპუსები ეკუთვნის ბიზნესმენ გალი ფოსტურგს, პრინციპში ეკუთვნოდა წლებია, თუმცა მას უკვე ჩამოართვა სახელმწიფოს, ეს გადავიდა ქონების ეროვნული სააგენტოს ბალანსზე და ამ ეტაპზე ამ კორპუსების მფლობელი არის ქართული ოცნების მთავრობა, რომელიც როგორც თამაზ ბაკურიძემ განაცხადა, მზადაა უსახლკარო ადამიანებს უსასყიდლოდ გადასცეს და ამის პირობა მიიღო აჭარის მთავრობის აპარატიდან მიღებული სატელეფონო ზარის შემდგომ. ხვალ უნდა გაიმართოს დღის 3 საათზე მორიგი საპროტესტო აქცია, სადაც თამაზ ბაკურიძის თქმით უკვე ქართული ოცნების მთავრობა მოვა ადგილზე და კონკრეტულ პოზიციას გაახმოვანებს. ეს არის ის ადგილი, სადაც უკვე დაიწყეს ადამიანებმა სიების შედგენა, სახელგვარების ჩამოწერა ფურცლებზე და ამბობენ, რომ ამ სიას უკვე გადასცემენ ქართული ოცნების მთავრობას და იმედი აქვთ იმისა, რომ ბინას მიიღებს ის ადამიანი, ვინც უკვე ამ სიაში მოხვდება. თამაზ ბაკურიძემ ისიც თქვა, თუ ეს პირობა დაირღვევა და ქართული ოცნება მორიგჯერზეც მოატყუებს ადამიანებს, აჭარის მთავრობასთან გაცილებით მეტი ადამიანი მივა და პროტესტი უფრო მასშტაბური იქნება და აიძულებენ, რომ ეს გადაწყვეტილება სისრულეში მოიყვანოს. ბოდიშის მოხდით. დიახ, ისვენ. არ ჩაიწერა. პირდაპირ ეთერში ვარ, ქალბატონო, გისმენთ. ბოდიში ცოტა მოგვიანებით გაგესაუბრებით, მაშინ პირდაპირ ეთერს როცა დავასრულებთ. აი ასეთი არის ახლა ვითარება გოგოლის ქუჩაზე. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ, გვეტყვით რამეს. ზოგ მათგანს არ სურს საუბარი, ჯერჯერობით. ამ ეტაპზე არის სიმშვიდე გოგოლის ქუჩაზე. ადამიანთან გარკვეული ნაწილი უკვე წავიდა სახლში, რადგან განაცხადეს აქ შეკრებილებმა, რომ დაპირების შესრულების იმედი აქვთ და პროტესტს დროებით წყვეტენ, თუმცა ხვალ დღის 3 საათზე კვლავ მოვლენ გოგოლის ქუჩაზე, სადაც ეს კორპუსები მდებარეობს. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ, გითხარით, აბა ამ დაპირების რამდენად გჯერათ, ამდენად რეალური არის. ჩვენ დაპირების არა, ჩვენ თამაზ ბაკურიძის უფრო გჯერა და ქალბატონ ნაილის. იმიტომ რომ მუდამ ხალხს გვერდში უდგას ყველანაირ გაჭირვებაში და ჩვენ ნამდვილად იმედები ყარად ვართ განწყობილი, რა ვიცი რა. თუ თქვათ შეცვალა პოზიცია ქართული ოცნების მთავრობამ, თქვენი რეაქცია რა იქნება და თქვენი პროტესტი როგორ გაგრძელდება? ჩვენი რეაქცია ის იქნება, რომ ჩვენ არ დავთმობთ ამ ყველაფერს და ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ რასაც ვშრომობთ და ვწვალობთ, ჩვენ შვილებს მოვახმაროთ და ქირაბში არ გადავიხადოთ და ტყუილად ნაწყალები არ დაგვრჩეს ეს ყველაფერი. არ დავთმობთ ჩვენს პოზიციას ნამდვილად. ასაკებია, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. აი ასეთი არის პოზიციები, რასაც ისმენ თქვენ პირდაპირ ეთერში, უკვე ადამიანები ტოვებენ ამ ტერიტორიას და მიდიან სახლებში, თუმცა ამბობენ, რომ ხვალ დღის 3 საათზე კვლავ განახლდება პროტესტი და უკვე ელოდებიან აქ დაპირების ამებრ ქართული ოცნების მთავრობის წარმომადგენლებს, სადაც უკვე კონკრეტული პოზიცია უნდა გახმოვანდეს და გადაწყვეტილების შინაარსი უნდა გახდეს მათთვის ცნობილი. ჯერჯერობით სიახლე არ არის, ფაქტობრივად თქვენ მოისმინეთ აქ შეკრებილი ადამიანების მოსაზრებები და გაგაცანით მათი სათქმელი პირდაპირ ეთერში, თუმცა ჩვენ ცოტა ხანს კიდევ დავრჩებით ადგილზე, დავაკვირდებით არსებულ სიტუაციას და თუ რაიმე იქნება სიახლე და დამატებითი ცნობები, ჩვენ ცხადია
შემოგიერთებით პირდაპირ ეთერში ან გაგაცნობთ ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით, დამატებით ინფორმაციას. ეს კადრი არის ალბათ ხედავთ თქვენ პირდაპირ ეთერში. სია კეთდება, ადამიანები შეყავთ სიაში და ამბობენ, რომ სიაში მოხვედრის შემდგომ უკვე მათ აქვთ გარანტია იმისა, რომ მიიღებენ საცხოვრებელ ფართებს. უნდა დაგემშვიდობოთ, მადლობა რომ გვიყურებთ, მადლობა ნდობისთვის, ჩვენ ცხადია განახლებული ინფორმაციას უწყვეტ რეჟიმში შემოგთავაზებთ. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.